ჩაიშ თო ეხაცა მოგესალმებით მეგობრებო. ესე იგი მე ვარ ხატია ჭიტანავა ლედი სულიკაშვილი, მოგესალმებით. ესე იგი ჩვენც როგორც ყველა თქვენთაგანი ალბათ ვზივართ სახში 18 რიცხვის მერე. ესე მშვიდად ვამხნევებთ ერთმანეთს, არ პანიკობთ. ვცდილობთ რომ პანიკა შეჩავარდეთ თორემ გულშემატკივრობთ იმ ადამიანებს, ვინც ახლა საგანგებო მდგომარეობის დროს ესე თავგამოდებით მუშაობენ, ჩვენს ექიმებს, პოლიციას. მოგესალმებით ყველას, ჩვენგან გულთბილი მადლობა ჩვენი დაცვისთვის. რა ვიცი, ჩვენ ახლა მომღერლები ვართ და ცოტა არ იყოს მოვიწყინეთ ესე სახლში და მთელი დღე ვღინებთ რაღაცებს და მე ესე უცებ გადავწყვიტეთ, რომ თქვენთვისაც გვემღერა. ცოტა ერთმანეთი რაღაცნაირად გაგვემხნევებინა. მაგრამ სანამ ვიმღერებთ, გვინდა რომ მხნევა და განძლება ვუსურვოთ ყველა იმ ადამიანს, ვინც თვითიზოლაციაში იმყოფება, ვინც каранტინში იმყოფება. მინდა ვუთხრა თვითონ ჩვენს მოქალაქეს, რომ ისინი ძალიან მნიშვნელოვანები არიან ჩვენთვის და აუცილებლად გადაილის ეს ყველაფერი და ისევ ერთად და ისევ ძალიან ჯანმრთელად ვიქნებით. კი, და მთელი დღე ვათვალიერებდით ახლა სიმღერებს და ერთი ძალიან მამუკა ჩარკვიანის ძალიან კარგი სიმღერა აღმოვაჩინეთ, რომელიც აი ზუსტად აი ესე ტექსტობრივად ძალიან კარგად ერგება ამ მოვლენებს და გვინდა რომ ესე უბრალოდ ესე გიმღეროთ. ესე ვერ გიტყვით რომ ეს სიმღერა გათხზული ქონდა, უბრალოდ არა, არ ვიცი, ტექსტიც არ ვიცი, ნორმალურად არ ვიკითხავს და არ გავკითხავ. მაგრამ გიმღერეთ, უბრალოდ თემატურად ძალიან ახლოს იყო ამ მოვლენებთან და ესე ჩვენ სახლიდან გეფერებით ყველას, ჩვენი პაწაწუნა სახლიდან. კი, გავუშვათ ხომ ზარტა. ვიდეო დავიწყოთ. ბანისის. კი. კაი, შენ დაიწყე ხატია. დაიწყე და მოყვები. დღეშიში სარა, დღეს რწმენის დროა. დღეს სიყვარული უთუოდ მოვა. დღეს საქართველოს ჭირდება მოვლა. ჩვენ მოვალთ, მოვალთ, უთუოდ მოვალთ. გავაზაფხულებთ, რაც იქცა თოლა. შეცვლით ქვეყანას და ისე მოვალთ, და ისე მოვალთ, და ისე მოვალთ. რადგან თავი მამული არის, რადგან დღეს უჭირს სამშობლო შვესა. ვიტკაცი გუნდზე გამოდით ერთად, ორი მივუგდოთ სამშობლო შვესას. გავაზაფხულეთ, რაც იქცა თოლა. შევცვლით ქვეყანას და ისე მოვალთ, და ისე მოვალთ. ქვეყანა იბრძვის და იბრძვის და საბამიდან ამ ბრძოლებში და მიმედებში წლები გავიდა, წლები გავიდა. ვადიდებ სასულს და შევქმნით ახალს, უფრო ბედნიერს და უფრო მაღალს.
დღესა ქართველოში ვდება მოვლა დღეს ერთად-ერთად ერთობით მოვა გავაზაფხულებთ რაც იქცა თოლა შევცვლით ქვეყანას და ისე მოვა მოვა გავაზაფხულებთ რაც იქცა თოლა შევცვლით ქვეყანას და ისე მოვა და ისე მოვა და ისე მოვა კეფერებით ყოველას ყოველა ძალიან გვენატრებით. აი ჩვენს მეგობარს ერთ დაბადების დღე აქვს დღეს, ხო? თანთა საგანელიძეს მიულოცავთ დაბადების დღეს ვისარგებლოთ მომენტით და ძალიან ძალიან ბევრ სიკეთეს და სიხარულს გისურვებთ. თანთა გვიყვარხარ. გვიყურებს ახლა და გუშინ რომ იმხელა ვიდეო ჩავუწერეთ. აი და მაგაზე აღარ ვთქვა. მოკლედ ძალიან ძალიან გვიყვარხართ კეფერებით ყოველას და შემოგიერთდებით კიდევ აუცილებლად გისურვებთ ყველა ჩვენს მეგობარს მოვიკითხავთ საქართველოს გაუმარჯოს ყველა ჩვენს მეგობარს მოვიკითხავთ ახლა ვინც წავიდა დასავლეთშია მედალედი შემოვრჩით ესე ერთმანეთს სრულიად შემთხვევით ჩვენი შვილები ჩაგვჩნენ ბებიებთან ჩვენ შვილებს მოვიკითხავთ ჩვენ პატარებს რომლებიც ძალიან გვენატრებიან და ესე შორიდან შემოგვციცინებენ ყველა ჩვენს მეგობარს გეფერებით და კოცნით გულში გვიყვარხართ ძალიან.